მე არ გამიგებ. მიშველად ვიცხავ! მიშველად! მიშველად ვიცხავ! მიშველად! რა გექნები ბიჭო, მოკალი? რას ლაპარაკობ? მოკვლა როგორ შეიძლება? ეს არის ძალიან მაგარი სითხე, მანგუსტი. გველს არ კლავს, უბრალოდ აფრთხობს. აიო ბიჭო. ხო? ეცა იმა რა, ფერი კაი რაც ყოფილა. და ესე ყველა დღე უნდა ვასხა? არა რა ყოველ დღე, ერთხელ რომ მოასხამ, სამი-ოთხი კვირა მერე იმ ადგილებში გველი აღარ გაეკარება. ეცა ბიჭო, სამი-ოთხი კვირა რა ფერ ახლა, რო გაწიმდეს, არ გარეცხავს? რას გარეცხავს? ამას სპეციალური მოლეკულები აქვს, წვიმა ვერაფერს ვერ უშვრება. კატა, ძაღლი, რამე რომ მივიდეს? შინაური ფრინველი და ცხოველისთვის სრულიად უსაფრთხოა. და ბაღნებისა არა, საშიში? შენ კაცო ხო გითხარი სრულიად უსაფრთხოა თქო, აბა. ხო, დედი. აი, კაი რაც ყოფილა. მე ჩვენ ჩავედით, დედიკო. შენ როდის ჩამოდიხარ? ხო. აი, სიდედს არ დააფრთხობს? სიდედს გააჩნია. ო, შეგენაცვალე. აი ყოფილა, რაც ყოფილა, ტყულა არ თქვა. აბა. ე ხარა, აი. ჩემო მაიზერა, შენ რომ არ ყოფილიყავი, რა მეშველებოდა? მე კი არა, მანგუსტი რო არ ყოფილიყო, რა გვეშველებოდა სოფელს? არა, აი კი. აბა, შენ ჩამოსვლას გაუმარჯოს ჩვენ დახვედრას, აბა. მანგუსტი აფრთხობს გველებს და იცავს ჩვენს გარემოს.